სასოფლო საურმეურნეო ტექნიკის შეძენა, პროდუქციის შემნახველი ინფრასტრუქტურის მოწყობა, ფერმერების მხარდაჭერა, ეკოტურიზმის განვითარება და გარემოს ზედამხედველობის კონტროლის გაზრდა. Სახელმწიფო ბიუჯეტში სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის დაფინანსება მნიშვნელოვნად იზრდება. Სამოქმედო გეგმა უკვე შედგენილია. Soplis მეურნეობის განვითარება უკვე ახალი ბიუჯეტით და ახალი შესაძლებლობებით სამინისტროს სფეროს წინაშე არსებული გამოწვევებისა თუ საჭიროებების საპასუხოდ ემზადება. Პრიორიტეტი ისევ სოფლისა და მეწარმეების მხარდაჭერა. Სახელმწიფო ფერმერებს თანამედროვე სტანდარტების დანერგვასა და ფინანსურ რესურსებზე წვდომაში დაეხმარება. Გაზრდილი ბიუჯეტით არაერთი პროგრამა დაფინანსდება, მათ შორის დანერგე მომავალი, ლიდერ პროგრამა და შეღავათიანი აგროკრედიტები. Ახლობით 95 მილიონი ლარით იზრდება გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება მომავალ წელს წლევანდელი წლის დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით. Ფაქტიურად ყველა სოფლის მეურნეობის მხარდამჭერი პროგრამის დაფინანსება იზრდება. Ჩვენს მეწარმეებს ექნებათ კიდევ უფრო მეტი ცდომა ფინანსურ რესურსებზე და შეძლებენ უფრო მეტი ხარისხიანი პროდუქციის წარმოებას, ასევე ჩვენ ხელს შეუწყობთ გადამამუშავებელი და შემნახველი სექტორის კიდევ უფრო განვითარებას. Ახალი ბიუჯეტიდან 15 მილიონი ლარი სასოფლო სამეურნეო ტექნიკის შეძენას მოხმარდება. Მუშახელის დეფიციტის გამო სახელმწიფო მოსავლის ამღებ ტექნიკას შეიძენს. Გრძელდება მუშაობა პროდუქციის შემნახველი ინფრასტრუქტურის მოწყობაზეც. Იქიდან გამომდინარე, რომ წელიწადს ლამდე მოსავლიანობა მზარდია, ჭირდება რომ ინფრასტრუქტურა მოუწყოს ფეხი და ამიტომ ეს მიმართულება მხარდაჭერილი იქნება გაზრდილი მოცულობით. Მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს, რომ მუშახელის გარკვეული სიმცირე შეინიშნება არა მხოლოდ საქართველოში, ამიტომ ამ მიმართულებითაც გაიზრდება ბიუჯეტი მოსავლის ამღები ტექნიკის შეძენის თვალსაზრისით. Soplis მეურნეობის სფეროში არსებულ გამოწვევებზე საუბრობს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე. Ფიქრობს, რომ განათლებასა და თანამედროვე ტექნოლოგიებს მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს. Მისივე განმარტებით, გაზრდილი ბიუჯეტიდან სახელმწიფო თანხა სასურსათო უსაფრთხოებასა და ბაზრების დივერსიფიცირებაზე უნდა მიმართოს. Ფიქრობ, რომ დღევანდელი გამოწვევა, რომელიც არსებობს სასურსათო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, იგივე ის, რომ ჩვენ რუსეთის ბაზარზე ვართ სამწუხაროდ დამოკიდებული, დამატებული ბიუჯეტი მოგცემს საშუალებას იმისი, რომ დივერსიფიცირება მოხდეს პროდუქციის, ასევე მოსავლის აღება მოხდეს, ასევე გადამამუშავებლები დაემატოს, რაც წინაპირობა იქნება იმისი, რომ სოფლის მეურნეობა და ფერმერული მეურნეობები განვითარდეს. Ბიუჯეტი აზრდება დაცული ტერიტორიების სააგენტოსაც. Მიზანი ეკოტურიზმის განვითარება, სამუშაო ადგილების შექმნა და მცირე თუ საშუალო ბიზნესის მხარდაჭერაა. Გეგმა უკვე შედგენილია. მიმდინარე წელს არაერთ რეგიონში ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. სახელმწიფოს მხრიდან მოხდა სააგენტოს დაფინანსების გაზრდა 20%-ზე მეტით, რაც მოხმარდება უკვე არსებულ პოპულარულ დაცულ ტერიტორიებზე მოეწყობა ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა და ბილიკების ქსელი. დაგეგმილია ასევე ჯერჯერობით ნაკლებად პოპულარულ, თუმცა დიდი პოტენციალის მქონე ერუშეთის ეროვნულ პარკში ანალოგიური ინფრასტრუქტურის განვითარება. 2023 წელს სოფლის მეურნეობის სექტორის დაფინანსება 15.7%-ით, ხოლო გარემოს დაცვის 19%-ამდე გაიზარდა.